ჩვენ დავუშვებთ. ჩვენ არ დავუშვებთ ჩვენი დების და ძმების ჟლეტას. ჩვენ არ დავუშვებთ ჩვენი დების და ძმების სისხლის ვრას. ჩვენ საკადრის პასუხს გავცემთ იმას, ვისაც გონია, რომ საქართველო უპატრონოა. არ არის საქართველო უპატრონო. არ არის. ამაოდ გონიათ, წყალყორნებო. ამაოდ გონიათ, რომ საქართველო უპატრონოა. საქართველოს ჰყავს პატრონი და მალე დაინახავენ ისინი იმ პატრონის ძალას. ჩვენ არ გვინდოდა სისხლის ვრა. ჩვენ არ გვინდოდა მოძმე ხალხის სისხლში ხელების გასვრა. აბა გაიხსენეთ 1989 წლის 27 ივლისი, როდესაც მე აი აქ ვიდექი სწორედ ამ ადგილზე, სწორედ აი ეს მიკროფონი მეჭირა, თქვენც აქ ბრძანდებოდით აღელვებული, რასაც აფსუებმა სოხუმში ქართველების სისხლი დაღვარეს პირველად. მე მაშინ ჩამოვედი, აღელვებული ხალხი დავაწყნარე, მოგიწოდეთ სიმშვიდისაკენ, მოუწოდე მათ, რომ გონს მოგებული ხენ. მაგრამ ვაი რომ არ მოქმედებს მათზე ადამიანური სიტყვა, არ მოქმედებს მათზე შეგონება. რა გაეწყობა? ჩვენ უნდა დავდგეთ, ჩვენ მოძმეთა დასაცავად და მტკიცედ უნდა დავდგეთ. ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის დასაცავად, საქართველოს დასაცავად, ქართული მიწის დასაცავად. ნუ რა ვის გონია, რომ უპატრონო საქართველოს გავერანებს და მის მიწას მიითვისებს? ჩვენ არაერთხელ შევთავაზეთ მოლაპარაკება, არაერთხელ შევთავაზეთ შერიგება. ეხლაც ვთავაზობ. თუ შეგრჩენიათ გონება, თუ შეგრჩენიათ ელემენტარული კეთილი განსჯა, გონს მოეგეთ, დაანებეთ თავი ამ სამხედრო ავანტიურას საქართველოს წინამდე. ქართულ მიწას თქვენ არავინ დაგითმობთ. შევრიგდეთ. თუ თქვენ თუ ელემენტარული კეთილგონიერება გააჩნიათ, შეწყვიტონ ეს ომი და გამოგვიწოდონ შერიგების ხელი. მე შევთავაზე მათ, არა ერთხელ შეთაშორის, ჩვენი მეგობრების, ჩეჩნების მეოხებითაც, მათი შუამავლობითაც, არა ერთხელ გამოვაცხადოთ ეროვნული შერიგება. დავამთავროთ ეს მათამკვლელი ომი. მაგრამ ის ავანტიურისტები, რომლებიც მათ სათავეში უდგანან, არ ცხრებიან, ვინაიდან მათ არ სურს მშვიდობა. ჩვენ კი გსურს მშვიდობა. ჩვენ გსურს უკურნალოდ ჩვენს დაწნულებულ მრავალტანჯულ ქვეყანას. მაგრამ ნუ რა სოკაცრავად, დიდი ვაჟასი არ იყოს, სამშობლოს არ ვისწავართმევთ, ჩვენც ნურვინ შეგვეცილება, თორემ ისეთ დღეს დავაღრით, კუთარ საცი გაეცინება. მეგობრებო, ალბათ
discusión del San Francisco. Gracias.